მოსავალს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს გადადგომაში ხედავს. გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი ბარათაშვილის თანამდებობიდან გადადგომის შესახებ ბრძანების გაბატილებასაც ითხოვს, რადგან განმარტავს, რომ განცხადებას იურიდიული ძალა არ გააჩნია. მისი შეფასებით გადაწყვეტილება ბორდის 10 წევრის ნაცვლად 9 მიიღო. ტუღუში მიიჩნევს, რომ დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო ხელისუფლების გავლენის ქვეშ არ იმყოფება და წინა ხელისუფლების ერთგულებას ინერციით აგრძელებს. საზოგადოებრივი მაუწყებელი არ უნდა იყოს არც ერთი პოლიტიკური ძალის ზეგავლენის ქვეშ. ეხლა საიდუმლო მე მგონი არ არის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ყოველთვის იყო მართველი პოლიტიკური ძალის გავლენის ქვეშ. მე ვამბობ რა ხდებოდა 1 ოქტომბრამდე. ინერციით მე მეჩვენება, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდი აგრძელებს იმ ერთგულების კურს, რომელიც მათ ჰქონდათ წინა ხელისუფლების მიმართ. პროფესორ მაგია დვალმა დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრის საპასუხო წერილი გაავრცელა.